მესტიაში მიწის ნაკვეთების საკუთრებაში რეგისტრაცია დღეს მნიშვნელოვანი პრობლემაა. მკვიდრი მოსახლეობის უმრავლესობა მიწებს ადგილობრივი ადათწესებითა და წინაპართა მიერ მიწების გადანაწილებით ფლობს, რაც უმრავლეს შემთხვევაში ვერ ესადაგება მოქმედი კანონმდებლობით მიწების ლეგალიზაციის ფორმას, რის გამოც მიწების საკუთრებაში რეგისტრაციის პროცესი პრაქტიკულად პარალიზებულია. დღეს მესტია უკვე საკურორტო ზონაა, რაც არსებული მიწის ნაკვეთებზე ინვესტორთა დიდ ინტერესს იწვევს. სვანეთის მოსახლეობა მიწის ნაკვეთებისა და საცხოვრებელი სახლების საკუთრებაში დარეგისტრირებას ცდილობს. მათი სიფრთხილე უსაფუძვლოდ არ არის, რადგან მესტიის აეროპორტისა და ჰაწვალის კომპლექსის მშენებლობის შედეგად დაახლოებით 150-მა ადგილობრივმა მოსახლემ ვერ დაირეგისტრირა მიწა საკუთრებაში. აღნიშნული ტერიტორიის დიდი ნაწილი უკვე სახელმწიფო საკუთრებას წარმოადგენს. ჰაწვალის სათხილამურო კომპლექსის მშენებლობის დასრულების შემდეგ რამოდენიმე ტრადიციულ მესაკუთრეს, მათ შორის მათ, ვისაც არ გააჩნდა მფლობელობის დამადასტურებელი საბუთები, საკუთრებაში დაურეგისტრირეს მიწის ნაკვეთები იმ პირობით, რომ სანაცვლოდ მიიღებნენ 3 ლარს კვადრატულ მეტრზე, თუმცა დღემდე არცერთ მათგანზე კომპენსაცია არ გაცემულა. აეროპორტის მშენებლობის დროს ადგილობრივ მოსახლეობას აგრეთვე ჩამოართვეს მიწის ნაკვეთები. კერძოდ, მესტიის საჯარო რეესტრმა 35-დან მხოლოდ 2-ს დაურეგისტრირა მიწების საკუთრებაში, რომელთაგან ერთი მესტიის საჯარო რეესტრის უფროსის მოადგილის მეუღლეა, ხოლო მეორე მისი ახლო ნათესავი. სამწუხაროდ, მესტიაში არიან ცალკეული პირები და კომპანიები, რომლებიც ადვილად განკარგავენ მოსახლეობის ტრადიციულ საკუთრებაში არსებულ ქონებას. სასტუმრო ჰაწვალიც ამის ნათელი მაგალითია. მიწა, რომელზეც სასტუმრო აშენდა, 3 ადგილობრივი მკვიდრის სარგებლობაში იყო და სრულიად დაკმაყოფილებდა საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებულ მიწის ლეგალიზაციის პირობებს. მიუხედავად ამისა, საჯარო რეესტრმა უარი უთხრა მათ მიწების საკუთრებაში რეგისტრაციაზე. ეს მიწები შემდგომში სასტუმრო ჰაწვალის ფლობელის ხელში აღმოჩნდა. რეესტრის ბაზაში სასტუმრო ჰაწვალის 100%-იანი წილის მფლობელად რეგისტრირებულია აკაკი კვიციანი, საქართველოს პარლამენტის წევრის, მესტიის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდ იგივე კახა კვიციანის შვილი. თავად კანდიდ კვიციანი კი შპს ენგური 2006-ის 50%-იანი წილის მფლობელია, რომელმაც განახორციელა მესტიის აეროპორტის მშენებლობა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ და ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს მიერ დაფინანსებული საკუთრების უფლების დაცვის კოალიციაში გაერთიანებულმა 3 არასამთავრობო ორგანიზაციამ 2011 წლის 12 ივლისს გამოაქვეყნა ანგარიში, სადაც დეტალურად არის შესწავლილი დაბა მესტიაში საკუთრების უფლების დაცვის პრობლემები. აღნიშნული ანგარიში შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს ვებგვერდზე.